გამარჯობა გეიმ ფაილჯი, მე ვარ თესო და მე ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა დავაყენოთ ჩედია სან ანდრიასის სერვერზე რაიმე მანქანა, ან უბრალოდ დავამატოთ სასურველი მანქანა, სასურველი ადგილას დავუწყოთ. გაგვსვან ჩვენი აიმიქსი. ანუ და გაგვსვან ჩვენი გეიმი. ჩავარდოთ ჩვენი სერვერზე. ეს ჩვენი სერვერია. ადმინი ვარ უბრალოდ, მე და მაგით დავიწერე ეს სახელი. მაგეთს გროუში, სადაც აგვინდა როშ ჩვენ ის დავაყენოთ მანქანა. გროუში და ახლა დავამატოთ მანქანა. მანქანა მაგეთს ჩუაში დავაყენოთ. Aha, ეს უკვე აღარ გვინდა ჩემი გამოდო. Aha, შევდივართ ჩვენ დოკუმენტში. შემდეგ ჯედი save-ში. Stamp. და stamp as a saved position. პოზიციაში, ანუ აქ იწერება ყველა პოზიცია აბსოლუტურად რაც არის. აი ეს არის ჩემი ეს მანქანისი იგი არის. მოდი ახლა გავაკეთოთ ასე. გავხსნათ ჩვენ პავლო და აქ დავწეროთ უბრალოდ ეს ამი უნდა ვიპოვოთ ჩვენ. ნუსხა პარტივად ვიპოვოთ თქვენს. აი ეს ადგილი უნდა ვიპოვოთ ჩვენ აუცილებლად. ჩვენ შემთხვევაში მაგალითად რუსი მაფიის მანქანის ფოული ეს არის დამახსოვრებული უბრალოდ და შეგიძლიათ ნებისმიერ რამს არ ფრაქციის ეს მაგალითად მედიკა, მედიკი გააკობრიოთ ეს დაწერო და ჩოლებრივი ვიპოვოთ. ახლა დავიწყოთ გროუ. აქ უნდა ვიპოვოთ გროუ 3D. გროუ. არა ეს არ არის. გეცხედავთ მესალ ჩვენ დრო. ავაკეთებთ ახლა შემდეგ ნაირად დავაკოპოთ 1100-ი. და ჩავშოთ მეც. მაგ დაუწეროთ თუ თქვა 0-დან იწყება და ყველა ჯედიაში ყველა მანქანაში აბსოლუტურად ყველგან იწყება 10-დან 0-დან. და ასეთი რამეა ჩვენ. თან ახლა ჩვენ დაუწეროთ 11-ი ან 0-დან 12-დან, ისა 0-დან 11-დან. სულ გამოდის 12. 0-დან რო დავიწყოთ. რაღაც გაუბრია ხელი რაღაც არის. აქ დავაწეროთ ახლა რა მანქანა არის. აქ შეიძლება უბრალოდ არ დააწეროთ, უბრალოდ მარტივად რომ უნდა გადაკეთების დროს და შემდეგ ასეთ რაღაცას ვაკეთებთ. მე როგორც ხედავთ აქ. ვარ მოკიდო მე და აქ ჩავსვა მე რა ქაჩი. როგორც ხედავთ ის ისე. ვარ ეს თავაკოპირო ქარაქტერი არ უნდა. ავაკოპირო და ჩავსვა. აცარა მე და კატაპარდი ისე არ ჩეკდება. აი
აქ როგორც ხედავთ ჩავს ახლა ჩვენ უნდა დავაკოპიროთ ეს grow card დავაკოპიროთ და შემდეგ მოვწერდოთ ეს აი ნახე შეხედეთ აქ როდესაც ამ ადგილს იპოვეთ აი ადგილს ანუ მოწევნის დროს ეს ადგილი აუცილებლად უნდა ნახოთ ასე დაიწყება აქ იწყება აქ და 0-დან 0-დან ანუ 11-მდე ეს გამოდის სულ გვაქვს გროუში გვაქვს ახლა რომ დავამატე ერთი მანქანა არის 12 მაგრამ აქ თუ 0-დან იწყება აქ და გამოდის 11 შემდეგ კიდევ იპოვეთ ერთი ასეთი აქ უკვე თოვისა 12 უნდა დავწერ იანი რაც არის აქ უკვე თოვი ფიქრობთ და 12 შემდეგ ახლა დავასეირებთ ეს გამოვთავ სერვერს და მანამდე დავასეირებთ შეიძლება უბრალოდ მანქანას დაახლოებით არასწორად დააყენოთ ან კიდევ დაგავიწყდებათ ის მითითება რამდენი მანქანა თლიან თორიო შემთხვევაში 0-დან 11-მდე და 12-რო უწერთ იქ თლიანს რამდენი თუ შეგეშალთ რომელიღაც ან ერორს ამოაგდებს ან უბრალოდ ერორს არ ამოგიგდებ და ყველა შეიძლება მაგ მანქანაში ჩაჯდება ასე რომ ყველა ფერს სწორად უნდა გააკეთოთ ამით ეს ვიდეო გაგვიწვით დამთავრდა თუ რაიმე ვერ გაიგეთ დაწერეთ საიტზე კომენტარში